გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ფასდაკლება გორგიაში. მეგობრებო, 9 მაისიდან 12 მაისის ჩათვლით გორგიაში გვაქვს 60%-ამდე ფასდაკლება. იჩქარეთ მეგობრებო. არა, ყველა კი აქ ხართ, მაგრამ ვინც სახლებში ხართ, იმათაც გელოდებით. რა გეუბნები? პროცენტით ისეთ მაგალითად. წებო-ცემენტი გჭირდებათ? რემონტი გაქვთ სახლებში? გორგიაში მობრძანდით, უპრობლემო ფასებში. აგერ ეს დაათვალიერეთ ქალბატონო, აგერ კი აქ ყველაზე კარგი ხარისხის შპალერი არის ამ ჰიპერმარკეტში რა, დამერწმუნეთ ქალბატონო და ავიღოთ. მოდი ეს შპალერი ერთი 60 რულონი ავიღოთ რა. გეუბნებით გამოგვადგეთ. არა, ძალიან კარგია, მაგრამ რა მინდა გუშინ არ გავაკარით ახალი? გუშინ კი გავაკარით, მაგრამ ეს ისეთ ფასში არ ივარგებს ახლა ამის დატოვება და წავიღოთ, გეუბნებით ეს 60 რულონი შპალერი და თუ მაინდა მაინც როგორ მოვიქცეთ, იცით თქვენ რაც გააკარით შპალერი, ნუ მე რაც გავაკარით, თქვენ რაც მითხარით, იმაზე გადავაკრათ ეს შპალერი ზემოდან. ა ზემოდან. ხო, ეს დაძველდება, მერე რაღაცა წლები რო გავა, ის ავაძროთ და დაგრჩება ის თქვენი შერჩეული შპალერი. დამიჯერეთ რა, ქალბატონო, ეს საუბრ ამას ეს სილიკონი წავიღოთ ერთი 60-ით შეკვრა იყოს ესეც წავიღოთ 60 შეკვრა სილიკონი წავიღოთ, დამიჯერეთ ქალბატონო. 60 რა მინდა, სამი არ მითხარით თავიდან, 60 რა მინდა. ისეთი ფასდაკლებები არის, იეყაროს სახლში რას გიშლით? სადმე ადგილი გეუბნებით, დამიჯერეთ, ამას ასეთ ფასში ვერ ნახავთ, უბრალოდ გეუბნებით. კარგი, კარგი. ხო, მოკლედ ეს აუცილებლად ეს შპალერი და კიდე რამე თუ არის მითხარით. რამე მაგის მეტი რა არის? კი ბატონო, ესე იგი გამარჯობა. გამარჯობა. მოკლედ იცი რა გვინდა? დიახ. რა ქვია იმას? რა? ეს ავი 1824 წელს რო დაიბადა. მონმარტრის სასაფლაოზე არის დაკრძალული. რა ქვია 1895 წელს გარდაიცვალა. ფრანგი რო არის, რა ქვია იმას ალექსანდრ დიუმა? პოლ დიუმას ტრუბა გვინდა? თქვენ გენაცვალეთ. კი ბატონო. ერთი 75 ცალი იყოს ეგეთ პოლ დიუმას ტრუბა ხო რა პრობლემა არის ქალბატონო დამიჯერეთ ეხლა 75 ცალი კარგი, იყოს. თქვენ უკეთ იცით. კიდევ გნებავთ რამე? კიდე რა ქვია იმას ის ფილმი რო არის გოგონა ბრიუს ვილისი რო თამაშობს აი უცხოპლანეტელები რო შემოესევიან და თავს დაესხმებიან და ეს ჰაერი და ის რო აქვთ და მეხუთე ელემენტი. ხუთი ცალი ელემენტი მინდა, ოღონდ ეს მსხვილი ელემენტები იყოს, ეგ ელემენტი, კი, ხუთი ცალი, კი ბატონო. ცალი მსხვილი ელემენტი. 10 ჩავწეროთ, იყოს 10 ცალი ელემენტი. კი ბატონო, მოკლებას მორჩენა ჯობია. მობრძანდით ეგეთ ქალბატონო, მობრძანდით ეგეთ დუშკაბინებია? ხო ვიყიდე ეს დუშკაბინები. აა, გამარჯობა. იცით რა მინდა რომ შევარჩიოთ. რა უცნაურად იქცევა რა სჭირს? აა, იცით რა არის? ეს ადამიანი შავი პარასკევის მერე ასეა. ყოველ დღე შემოდის სადღაც 25 წუთი და მერე ისევ გადის. ფსიქოლოგიური ტრავმა აქვს მიღებული. დიახ. ბევრი გყავთ ესეთი ტრავმირებული? ვაიმე დიახ, რამდენიც გინდათ. ერთი ხო ეს არის. მეორეს გორგიას ეზოში კარავი აქვს გაშლილი, შავ პარასკევს ელოდება. ზოგი ჩაფხუტით დადის, რომ ჭყლეტვაში ეს თავი არ მიეჭეჭყოს, რომ აი კარგად იყოს დაცული რა. აი ესეთები ხდება აქ? გასაგებია. ახლა რა ჭირს? ეხლა ბენზოხერხის ფასდაკლებას უსატკავებს. თქვენ გნებავთ რამე? ვაიმე. მოიტეხავს ეს ბიჭი რამე. თქვენ გნებავთ რამე? კი, იცით, რემონტი მაქვს. რაღაცების შერჩევა მინდა, უბრალოდ რომ მითხრათ ფასდაკლება რაზე გაქვთ კონკრეტულად? ესე ჩვენ ძალიან ბევრ რამეზე გვაქვს, ყველაფერზე გვაქვს თითქმის ფასდაკლება, მაგრამ ჩვენს ხანუმა კონსულტანტს დავოძახებ და ის უკეთ აგიხსნით. რა ვიცი, კი ბატონო. დაველოდები. თათია! დიახ, დიახ. თათია, მოდი რა, ერთი წუთი რა. ამ ქალბატონს უნდა დავიწყოთ რა, აი ფასდაკლება აინტერესებს. ფასდაკლება გორგიაში. კი ბატონო, მობრძანდით გენაცვალე, ეხლავე გაგაცნობთ ფასებს. ეხლავე რაზეა ლაპარაკი, მაშ მოემზადეთ აბა, წავიდა. თქვენ ყურადღებით იყავით? მეთლახი და კაფელები, ლამინატის საფენები, დუშები და ოკანები, წყლის თავისით მომყვანები,. საბანოს ავეჯი, ნეხგამზე და ზღაპრულები, სქელი საშხაპე კაბინა მსხვრევისაგან დაცულები, სილიკონი გოფრეები, ჩაქუჩ პერფორატორები, ბავკალკა და ბრტყელკუჩები, წყლის სატუბიმატორები, სახურავის შიფერები, კერამიკულ-გრანიტები, არ გადადოთ შეიძინეთ, გაფუჭდება ამინდები. არ ჩერდებით გრძელდება. დიდი მადლობა თათია, აღარ გვინდა რა, მადლობა. თათია, მადლობა რა. გრძელდება ფასდაკლება. მადლობა. აი მე ესე იცის ხოლმე, მადლობა. მე ის რა ავარჩევ რაღაც. კი ბატონო, მიგრძანდით. მოვალ მერე ხელსაბანების სექცია საით არის ხელები რო გადავიღო რა ახლა. მაღლა ბატონო. მაღლა ხო? ვაი, ესე იგი ყოლათ მტერი და დამაწყევარი რა ვარც მე ვარ ახლა. გამარჯობა. ბოშმა დამირეკა გორგიაში რაღაცა ფასდაკლებები ყოფილა და მართალია. დიახ, ფასდაკლებები გვაქვს გრანდიოზული. 40%-იანი გიქნებათ, აბა 50-იანის საშუალება სად არის ხო? არა, გენაცვალეთ ჩვენ 60%. 60% დედა ახლა გამიწურინდა გულია. კი, ესეა. ბავშვს რო დაურეკო ხო შეიძლება? კი ბატონო, მიბრძანდით. ამაზე ყველაფერზე მაქვს დასარეკი მე. ხო მამიკო, მამი, გორგიაში ყოფილა შვილო ფასდაკლებები რაღაც მამა და რაღაცეები რო ვიყიდო შვილო. არა, სულ არა, მამა, არა, გიხვეწ. არა, ვერ დავატე ვერსად შვილო. ხო, კაი მამა, გადმომირიცხე და კაი მამიკო, კაი მამა, კაი შვილო, კაი. მოკლედ ნახევარი მინდა ქალბატონო რა. ნახევარი, კი რა ნახევარი? ანუ მაღაზიის ნახევარი, აბა მთლიანის საშუალება ფიზიკურად თუ მქონდეს შვილს მიცავ, აგერ ველაპარაკეთ ყოვლის არ მიტყოდი ახლა. კი ბატონო. მე უცბად წავალ ახლა, ერთი ხუთი ტრაილერი მყავს სახლში, აბა ექვსის ფიზიკურად არ მაქვს მართალი რო გითხრა. მოვაყენებ და დავცლი, ხო? კი ბატონო. ამაზე მაქვს ტრაილერის ნომერი. კაი, იქ არ მეტი მე გავიქცე. შენ ნახვა. ბიჭი, სიგანეტი ხო არ გაქვს? მოდი ბიჭო აქ, მოდი აქ. მოდი, გაცავ. დუშკაბინების სექცია საით არის? აიმე მარცხნივ ბატონო. მარცხნივ, კი ბატონო. შეხედე რა, შენ რო გუშინ მომითრიე, ორჯერ იმაზე იაფად იყიდება აქ ჩოფერი. დროზე არ მაინტერესებს, ახალ რაღაცებს მიყიდი აქ. ვეღარ ვიჯერ. ვაიმე შეხედე, ფენი ვაიმე თან რა მაღალი ხარისხის არის. ვაიმე ბოთლი, კაი მე დავიჭერ. ნახე რა. მოდი აქ შეხედე. ნუ ბარიში არ მჭირდება, მაგრამ ისეთ ფასშია რომ მინდა, რატო არა? რატო არა? კაი, ამასაც მე დავიჭერ. ჩემოდანი შეხედე რა. ჩქარა, წამოიღე ყველაფერი ვაჟბატონო. მობრძანდი აქ. კიდე რა მინდა? არ მინდა ეს ამდენი და მე რასაც კიდე ბრყელს ყველაფერი უნდა დაიჭირო. ხო. აუ, ნახე რა მაგარი ხერხია. დაუსახრახნისი, აუ გეხვეწები ეს ავიღოთ რა ხო? არა, მოდი აქ. აი ეს ჩემოდანიც მინდა. მავიღე უკვე ჩემოდანი, მა. არა, კიდე მინდა, მეორეც მინდა. გაბრძანდი. მიდი. ენა გააჩუმე. აუ გთხოვ. გააჩუმე. აი ეს გეხვეწები, ნახე რა მაგარი ხერხია. აუ ეს ავიღოთ. ი და ჩუ ეგრე. არა, მეთქი არაფერში არ მჭირდება. აუ წამიყვანე რამეს. რას დაეყუდე ეხლა დროზე დაალაგე და გამიტარეთ. კარგით, ეხლავე გავატარეთ, გაცავთ, რა მაინტერესებს? თქვენ სარეცკი მანქანაზე ხომ არა გაქვთ ფასდაკლება შემთხვევით? დიახ, გვაქვს. უი, შენ გაიხარე. ისა, ჭურჭლის სარეცკ მანქანაზე? კი ბატონო, გვაქვს. გაქვთ მაგას, ვაიმე ძალიან კარგი. კი ბატონო. ისა, კიდე აეროგრილზე? გვაქვს. ეკო საჭმელებს გვამზადებს აეროგრილი. კი, კი. აუ ძალიან კარგი, მაშინ მინდა. მოიცა, რაც გინდა ეგ ყველაფერი, ბუსა? ყველაფერს მე გიკეთებ, მე გიკეთებ საჭმელს, მე გირეცხავ სარეს, არაფერი არ მჭირდება. მე რაც მინდა ისინი ავიღე უკვე. ხო და ეს იმიტომ მინდა რომ გშორდები. ესენი საჭმელსაც გამიკეთებენ, გამირეცხავენ კი და ხმას მაინც არ ამოიღებენ. წადი. არ მინდა არაფერი საერთოდ ჩემთან. ეხლა ტლიკინის გარეშე დროზე გაატარე და გადაიხადე. რა გადავიხადო, გშორდები მეთქი, არ მაინტერესებს. სარეცხი მანქანა მაქვს, ჭურჭლის სარეცხი მაქვს, ის მაქვს, აეროგრილი, ყველაფერი მაქვს, საჭმელი, სარეცხი, საერთოდ აღარ მინდა შენთან გამანები თავი, მივდივარ, გშორდები. არა რა, მშორდები. კი, გშორდები. ვაიმე. არა. აი ეხლა ამ სახრახნეს ავიღებ და წავალ ჩემი გზაზე. არ გვინდა. კარგად ბრძანდებოდეთ. გიორგი, რატომ შორდები? გიორგი, მე შენთვის კარგი ცოლი ვიყავი, არა და გიორგი! მობრძანდით მეგობრებო, 9 მაისიდან 12 მაისის ჩათვლით ჩვენთან 60%-ამდე ფასდაკლებებია გისმენთ. კაი იყო ძალიან. მაგრამ მომშივდა. ბოდიში აეროგრილების სექცია რომ მხარეს არის? აეროგრილები მარჯვნივ არის ბატონო და მიბრძანდით კიდე უკან მარჯვნივ? კი ბატონო. ვაიმე ვასო, სად ადიხარ კაცო, ჩამოდი. ვაიმე სასწაული ფასებია ვასო. კარგი კიბია, მომეწონა, ესე გადიხარ და ჩამოდიხარ, ხედავ? ხო, ძალიან კაი კიბია. კიბია. ვასო, ძალიან კაი ფასებია და გეხვეწები. ეხა მაინც არ იგინება და რაღაცები ვიყიდოთ სახლისთვის რა. ხელფასი ჯერ არ ამიღია და ნუ დაიწევ ხო, მაგრამ შენ ყველაფერი გინდა. არა, ნახე რა კაი ფასებია, გეხვეწები რამე ვიყიდოთ რა. რა ვიყიდოთ? არ მინდა, არა, ესეთი არ მინდა. ბიჭო, შენ გითხარი მამიკო ჩაქუჩი მომიტანე მეთქი რა არის რა მომიტანე? ხო მამა, მაგრამ ისეთი მაგარი ფასდაკლებებია დრელი ვიყიდე ჩაქუჩის ფუნქციით. რას ლაპარაკობ კაცო? ეს აჭედებს ესე იგი ხო? კი, ითავსებს ფუნქციას. ის ქალბატონო თქვენ ფასდაკლებები გაქვთ ხო? დიახ, ჩვენ გვაქვს გრანდიოზული ანუ ხუთი ლარი რომ მომცეთ ისე ხუთ ლარს დამიბრუნებთ? მოღებას არ ნახულობთ ესე იგი? არა. ნეტა თამარ რაღაცა მიჩინდე, გონი სიზმარში ვარ თამარ. ეს რა ფასდაკლებებია? ნახე რა კაი ფასებია მართლა. რა გინდა მაშინ მითხარი, თქვი და ვიყიდი. თქვი. მამიკო გამომართვი ეს. 60%-ამდე ფასდაკლება გვაქვს შეგახსენებთ. ყველაფერზე? ყველაფერზე. ვა. აუ მოდი მაშინ რა ვიყიდოთ, იცი? 10 წელია რო გეხვეწები. გრილი რომ ნახეთ რა შემოსასვლელში. გრილი თამარ გახე ქუჩაში გადი სიგრილია, არ გვჭირდება გრილი ეხა ისეთი ამინდებია რომ აშკარად არ არის, არა, ნუ ისეთი არა, გრილი რო ხორცი თუ გვექნება ოდესმე რო შევწვათ ხო, რა. ვიყიდეთ რა. კაი, ეხვეწები ხა გრილის ფული ეხა ეგ ბოდიში ეგ გრილი დენზე ერთდება ხო? დენ? ხო, მაგრამ ცოტას წვავს, წვავს, მაინც ხო წვავს, წვავს. ნუ ფული მიდის. ცოტას ფული მიდის. ცოტა უნდა დენი. ხო წვავს მაინც. აუ მე გეტყვი მამა. ხო, ხო, თქვი. იცი რა უნდა ქნა მაშინ? ქვედა მეზობელთან უნდა ჩახვიდე, უნდა უთხრა რომ ახალი გრილი იყიდე, რომელსაც ზეთი არ ჭირდება. აჰა. შემდეგ უნდა ამოხვიდე მაღლა მეზობელთან, იმას უნდა უთხრა რომ ახალი გრილი იყიდე, რომელსაც ზეთი და დენი არ ჭირდება, მაგრამ ხორცი ჭირდება. შემდეგ უნდა ჩახვიდე ისევ დაბლა მეზობელთან და უნდა მოამზადო კერძი უზეთოდ. აი. და სხვისი ხორცით. მომესწრო შვილი შენ გენაცვალე მამა. მამა ილას შენ გენაცვალე, აი ჩემი გენი. ქალბატონო, რა მინდა კიდე ერთი? ხუთი ცალი ის რომ მოცეთ, ლამინატი რომ მომცეთ, ხუთი ცალი მინდა. დამithვალეთ რა. ბატონო, რემონტი თუ გაქვთ, ხუთი ცალი არ გეყოფათ. არა, ეს მეც არ იყიდის და გეხვეწები, ნუ ეკამათები, თორე ორზე ჩამოვა. კარგით, კი ბატონო, მოვძებნი. ტელევიზორის წინ არ არის და იქ სადაც მე ვზივარ იმ ადგილას რომ მაინც მქონდეს ლამინატი რა. და მეც რახი მინდა შვიდი ცალი კიდე აბაზანაში. კი ბატონო, შვიდი იყოს. ეგ ეს არის ხო? ძალიან კაი, გაიხარეთ. ძალიან კაი. ესენი ვიყიდოთ თამარ, პრობლემა არ არის. კი ბატონო, ესენი გავატარე და კიდევ რამე ხომ არ გნებავთ? მე მგონი, რა ვიცი, მე მგონი ქაფჩა, აგური, ბრტყელტუჩა, პლინტუსი, შპალერი, ცემენტი, ცემენტი არ გვინდა. ხო, ესენი არ გვინდა. აბა რა გინდათ? ფასდაკლებაში თუ ახალი მამა. მამა? ახალი მამა. ჩვენ გვაქვს მამის შემცვლელი 40%-ამდე ფასდაკლებით. მართლა ამბობ? კი ბატონო, კი, გვაქვს, ესე იგი ძალიან გულუხვია და ოჯახის კაცია კი. ერთი ვაიმე ავიღებთ. რას აიღებ კაცო? ავიღებთ მამას გულუხვიო, რასო? რას მოდიან, გოგო, თუ შენ ნორმალური თუ ხარ კაცო, ანუ რა? აი ეს ბატონია. რითი მჯობია? ვაიმე. რითი მჯობია? ეხა ეს გულუხვიაო, გულუხვია და იყიდის, ყველაფერს გვიყიდის. რა ბედნიერი ოჯახია. ვაიმე, წავიდეთ რა. მე უნდა გადავიხადო? და მაინტერესებს უბრალოდ. თქვენ შეთანხმდით მაგაზე, არ ვიცი. არა, თამარ, უბრალოდ ერთი არ მაინტერესებს. არ დაველაპარაკო. ერთი შანსი მომეცი, გოგო. ვერ მოგცემ ვერც ერთ შანსს. ჯანდაბა, წავალ კომპრომისზე. ხუთი ლარი მაქვს ჯიბეში და ხუთივეს დავხარჯავ. ხუთი ლარია? ხუთი ლარი, მთელი ერთი თვის ფული. ვასო, ხუთი ლარი რა არის? ხუთი და 20, არჩენი, არჩენი. ვაიმე, დამანებე თავი რა. ხუთი და 30. 70. ლიმტისა თეთრიანი, თამარ. ვაიმე, გისმენთ ბატონო. ბოდიში, ეს საძინებლების სექცია საით არის? მარცხნივ, მაგრამ ფასდაკლებებია და სხვებმა დაგასწრეს დაწოლა. აუ რა. აი, სამზარეულო სექციამ დამაგვიანა რა. კი ბატონო. კაი, არა უშავს, ისა. მაშინ მე ტელევიზორების სექციაში გადავალ. ტელევიზორს გადავიტან იმის სავარძლების სექციაში. წამოწვები ჩემთვის და ხვალინდელ დღეს დაველოდები, კაი? კი ბატონო, მაგრამ არ ჩაგეძინოთ, იმიტომ რომ ჩვენი 60%-ამდე ფასდაკლება არ დაგავიწყდეთ. კაი, მაგრამ ვიღაცამ გამაღვიძოს რა. რომ მიუსწროთ. ხო. კი ბატონო. კაი. ისე პლეიცად წავიღებ. 9 მაისიდან 12 მაისის ჩათვლით გვაქვს გრანდიოზული ფასდაკლებები გორგიაში. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.